მე მაქვს ერთი შეკითხვა, სანამ ზედამხედველობაში დაიწყებდით მუშაობას, არ მუშაობდით? დაცვაში ვმუშაობდი დაცვის სამსახურში. კერძო დაცვის სამსახურში. პოკერ კლუბის დაცვაში, ესე ვთქვათ. დიახ. შინაგან საქმეთა სამინისტროში იმუშავდი, არა? არა, შინაგან საქმეთა სამინისტროში არა. სისხლის სამართლის კოდექსი იცნობ კარგად? საკმაოდ. საკმაოდ. კი ბატონო. რაც შეეხება ჩვენი სამსახურის კუთხით, აბსოლუტურად. აი, შენ სამსახურზე არ გეკითხები, ერთი შეკითხვა. კი ბატონო. ფარული გადაღება და არასანქცირებული გადაღება რომ ისჯება კანონით, იცი? კი ბატონო. იცი ხო? დიახ. მაშინ გამოცდი ახლა ეს რა. რა საათი გამოვწე? რა შუა საათი გამოვწე, ვერ მივხვდი. აი, მე შეკითხვები არ. გამოცდით შეკითხვები, მე მზადთა ვარ. ჩვენ დავამთავრებთ. კი პასუხოთ. არ შეკითხვა ბატონო. არ მინდა რომ კითხვები დარჩეს ჩემი გასვლის შემდეგ, იმიტომ რომ მე ვარ ჩემი საქმის პროფესიონალი. არა, გარკვეული თავისუფალი. რა, თავისუფალი მზადდება. 7 წლის განმავლობაში ვემსახურებოდი ჩემს ქალაქს პირნათლად. ჩემი სიტყვა. ჩემი სიტყვა და რა საათი გიკეთია? საათი მიკეთია. რა საათი გიკეთია ბიჭო ხელდა? შენ როგორ ბედავ გადაღებით შემოსვლას? ხო არ გინდა მოგიწყლა, კარგი სწრაფი. აი, რაზე მაგინებ? აი ესენი საათი კი არა გაგინდა კი არა დაგინგრევ თავპესე. როზე? რა შევიხსნა რა? როზე საათი მოусვენი თორე თავპესე. რატომ მოვიხსნა ჩემი საათი? რა ბიჭო, ვის უტერ იცი შენ? რაში ვის უტერ? რას ქვია რაზე რა დაგამწვევ ხერხემალ? ერთი ბიჭო. რაზე მომწვევ? არ გავხსნა. შენ საათი უტრიალე ნაციონალებს, წოდე დაგდიხარ. აი ნახე. რა? შენ ნაკოლო შენ მოგიწევ დამწვევს მოგიწყლა ბიჭო შენ. აქ დაადგეს ეს საფლავი. აქ დაადგეს რა გინდა ტელეფონი? მოიქე ბიჭო დროზე მეთქი ბიჭო გეუბნები ჩემი დედას იცავ. რა გინდა ნახე, აი, ნახე. ტელეფონი ვერ გავიგე. სერიოზული პრობლემები გვაქვს ჩათვალე რა ეხა რა როგორც მოხდება მაგას იცი შენ. ჩემი დედა ეხა დაუძახე საწმინდის პოლიცია, ხუთივე კომისია გავწე და ხუთწლიანი გაქვს ნაკუთში გადებული, იცი? და იქაც მოკლავე ტრაქში. აი კეტე პირალა შენ ბიჭო. უნდა გავალა დროზე ბიჭო. როზე მიტყავი მინდა გავალა, ჩემი დედა მოკვლა, არ იმედე გაგამწვავე. ვერ დაგვერიმუშავებ ვაფშე შენ. კიდე გავალა. კიდე გავალა. შენ მოგიწყლავ კეთილად ბიჭო. მინდა გავალო ბიჭო დროზე. არავინ არ მოციკვინე ვიყო მეითხოვი ბიჭო. ეხა მანქანაში ვარ გამოვიდა. მინდა გავალო. არა, საათი კიდე კი არ ბიჭო. აგერ არის. აი კამერას აგერ არის, აგერ არის, აი. ეს ვინ ყოლა თქვენ ბიჭო ვინ მოატყუეთ იცი ვინ? ბარასხელია მოატყუე დედამოტყნულე. აი გამშვი. ნაბოზარო შენ. ეცი? ნუ მოკლედ როგორი სიტუაციაა, ეხლა ჩატარდა კომისიის სხდომა, ნუ ღვთისმსახურით კომისიაზე მოვიდა ის ტიპი, შემოვიდა, ზემოდან გახდილი იყო, დაჯდა და დაიწყო ლაპარაკი და დაიწყო კომისიის წევრებზე მიწოლა. ხელი დაიჭირა ესე დაახლოებით გულის მუცლის არეში და გაასწორა რა. დიდი უზარმაზარი საათი. ხო, დიდი უზარმაზარი საათი ეკეთა ხელზე, დაიწყო ჩაწერა ყველაფერი. ამ კომისიის წევრებმა რომ, კაროჩე, ჩვეულებრივად გააგრძელებინეს ნორმალურად რაღაცა ყველაფერი და რო ცოტა ისეთი სიტუაცია რო შეიზარდა, რო დარწმუნდა უკვე ყველა რო არ იქა რაღაცა ხდებოდა, კაროჩე დამთავრდაო ჩვენთანო სიტუაციაო და შეგიძლიათო გაბრძანდეთ და გამოუშვეს გარეთ. ამ დროს ეს ყველაფერი ჩვენ ვიწერდით ამ დროს. მთელი ეს ფაქტი, ყველაფერი კამერა იყო დაყენებული, გამზადებული და. ეს ტიპი რო გამოვიდა, გარეთკენ დახვდნენ ჩვენი ბიჭები, ზედამხედველობის სამსახურის და ერთი რო ხელი გვყავდა მოწვეული ის საახლობლოდან. ამკენმა შეიყვანეს.